ხო და ენა მამული და სარწმუნოების დამცველები საქართველოს გადარჩენისთვის იბრძოლებენ, ალბათ უგუნითი უგუნისამდე. მე ამისი მწავს, ამისი მჯერა. ქრისტეს გზა არის ჩვენი გზა და ქრისტიანული ცხოვრება ეს არის ჭეშმარიტება, მე ვფიქრობ და ამან გადაგვარჩინა, ეს გადაგვარჩენს და ასე შემდეგ. მხოლოდ ამას ჭირდება რჯულდება და რჯული ჭირდება. ანუ ბერძნული და რომის საცხოვს კანონი ჭირდება. ქართული კანონი ჭირდება ქართველების შექმნილი. და ჩვენ ეს ქართველები ჯერ კიდევ მე-14 საუკუნეში ვყავდა და იმის იქიდან მე-16 საუკუნეში ვყავდა. რჯულდებები აღბუღა იყო ვახტანგ მეექვსე იყო ვიღაცები იყო. ჭკვიანზე ჭკვიანები. და ისეთი მუხლები ქონდა, რომ დღეს ბრიტანეთსაც არ აქვს. კი არა ჩვენგან აქვს, მგონი ეგრეთ წაღებული, რო იცოდეთ თქვენ. ამიტომ მე რასაც ვამბობ, რომ ეს ღვთის ხმაა თქვა, ეს მიღებულია ახალგაზრდებისთვისაც, მიღებულია საშუალო ასაკისთვისაც, მიღებულია მოხუცებულებისთვისაც და ქრისტესთვის არის მიღებული სიცოცხლის ბოლო წამამდე. რო იცოდეთ თქვენ. ჩვენ ვართ.